პირველ რიგში არის სოფელში პრობლემა ამბულატორია, ექიმი. აუცილებელი არის სოფელში ექიმი, რომ მოვიდეს. ყავს უბნის ექიმი, მაგრამ არასდროს ჩვენთან არ მოდის. აცრებზე ვატარებთ სხვა სოფელში მოშორებით. ძალიან რთულია. მაგალითად, ჩემ შვილებს ბევრჯერ მოუწიათ ზამთარში. სიცივეა ძალიან. ცივი, ორი თვიდან უკვე ბავშვებს აცრა უწევთ. ორი თვის ბავშვი ამ ხელაგზაზე, ამ სიცივეში რომ გაიყვანო, არის ძალიან რთული.